გამარჯობა მეგობრებო, მოდით ავირჩიოთ საქორწილო აუთფიტი, როგორც ჩვენ გვიყვარს. ყველა დატრიალებიდან თითო-თითო რამე ავირჩიოთ და წავიდა. ძალიან მინდა რომ კარგები ამოვიდეს მე. არ ვიყურები და აბა ნახოთ. აუ, კაბა არ მომწონს. მოდით იყოს სამკაულები. და. კაბა მომწონს, კაი იყოს. ჯერ ვფიქრობდი თაიგული თუ კაბა მეთქი. ისევ, ისევ, ისევ. ტარარარარა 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 პამ. ფეხსაცმელი უსუპერესი, მაგრამ ვინ დაინახავს? არავინ არ დაინახავს, იმიტომ რომ ძალიან გრძელი კაბა გვაცვია. მოდით იყოს მაშინ თაიგული. ტარარარარა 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 პამ. კაი, სხვა გზა არა გვაქვს, ეს ფეხსაცმელი უნდა იყოს. კაბა მე მგონი მშვენიერია, თაიგულიც ლამაზია ძალიან, რაღაც აქცენტი უნდოდა აშკარად და აი ეს აქცენტი წითელი ლენტი. სამკაულები ძალიან მომეწონა და ფეხსაცმელი, ნუ, კაი, ნორმალური არის ნამდვილად. ქუსლიანები უეჭველი გვჭირდება, იმიტომ რომ გრძელი კაბაა და არ დავაპიჯოთ თან ცოტა უნდა იყოს სიმაღლეზე. წევრი ლაიქები და კომენტარები მომეწონა ძალიან, მაინტერესებს ძალიან სწრაფად მეორე ნაწილი. მოდით ვქნათ ერთად 500 ლაიქი და კარგად დროებით.